Culturii s-a dat zegul tădat, fiind ministrul Madhes Medis, armă Madgenel Tak, Ithab Supa Suha, Gura Modișariam, jurnalist, sa ministru Sakmiano, vada prioritate bigațno. Ministrii Sangari și Trizganelo, vaši hola zemni, șnelovan, sa Ithab și Eho Șeho Dazeman, mindinare proiecte, sa da samo malo, gegnum zeci sa obra. Sa obra sunt tavari tema, culturul imem cu dreobi zegle, bis dat, sa da regiune, și kinoteatre, bis amușal, va iro. Ჩვენი პრიორიტეტები შესახებ თქვენ არაერთხელ ასევე გაცნობეთ, ეს არის რეგიონების ხელშეწყობა, ჩვენ ცენტრების მოწყობა საზღვარგარეთ, საჭიროება ხელი შეუწყოთ იმას, რომ ბევრმა იცოდეს საქართველო, ძალიან ბევრ ადამიანს ველოდებით ჩვენ სტუმრად და აუცილებლად ჩამოვლენ ისინი და ჩვენ ვეხმარებით იმ რეგიონებს, სადაც არის საშუალება იმისა, რომ კულტურის სახლში ამუშავდეს, იყოს ეკრანი და ვაჩვენოთ კინო, მაგრამ კინო ეს არ არის თვითმიზანი, ფაქტობრივად ეს იქნება რეგიონში კულტურის ცენტრი. ჩვენ გვაქვს კიდეც გადაწყვეტილი საკანონმდებლო განხრით, ადრეც მოგახსენეთ, მაგრამ საქველმოქმედო, ანუ ქველმოქმედთა კანონის გატანა, მომზადება, რომელზედაც მუშაობთ, ასევე სახელოვნებო უმაღლეს სასწავლებლებთან დაკავშირებული პრობლემების შესწავლა.